Մոգեսալմը բիտ մեդիակ ավշիրի օբյեկտիվի կայնակրծովս պերիտապեր եթերշի մաղուծ կաբլոբաս եթերշի աստուդիան նոմեր իրլար, ոմսը ճուրնալիստը բիտատի առաբիծ է դեն այթի ամազանաշուլի կավուծ գոբիտ։ Քարթուլիոց դեպա դարձմունը բուլիարով, Եվրոկ ավշիր սակարթոլոստուս կանդիտատ ոբազը ուարիստք միս առավիթարի միզեզի, առակուտը շեսաբամիսի, պարամետրից ծինուս ծրեպս ուկրայինսադա մոլդովաս։ Հաշեց տոմեպս աղսենեպս էվրոք ավշիրիս էլչի խելի սուպլեպաս, ամդասխատ հեմեպսը չոնի կատեցեմիս տոմարի կախլով ծակարտոլոս պատրիոտա ալիանսի սերտերթի լիդերի պատոնի գյորգի լոմիա, մոգես ալմեպիտ պատոն գյորգի դիդի Ասև է ամի մարդուլեպիտ նեբատաղելուա իմատ էպս կյակնեշիգնիտ պոլիտիկոս էբիր, ոգործ ռիգիթիմո կալակայաբի սավրոբերում, առա էրդի բերկ էտ իակուս կյականաս հանդրոյիստույս, իմիստույստրոմ էվրոկ ավշիրիս կոնքուրենտ ունարիանի սաբազրո էկոնոմիկա դա ասի շենտեք, շանս է բիր ամդենը դիդի էտք են իս ազրիտ համդրոյստույս իմ մոցեմուլովիտ ռոմերից ախլասախեզի է չույնց կորխանաշի մոգիսալմովիտ գիտավերտխան։ Իմազը վիսա ուբրեպտ է տուրամդենատ դիդի է շանսի, ռոմ գիգիխոն էվրոկավշիրշի տուարգագվացավրիանոն, մոտիտ վիսա ուբրուտ իմազ պճիրդեպա, թուար պճիրդեպա, Եվրոկավշիրշի գացավրիան էպա, անո, զոգադատ ռոտսած կեղնեբի ծավրիան դեպոտնը Եվրոկավշիրշի, մանդ սակմարիսի իխոտ վիտոն խելի սուպլեպիս, ասոտքատ գադացխոտի չույն արվեք իտխեպիտ խալց, այդ ակույդիտ, կոնստիտությաշի ծվլիլեպիս շետանա թու չիրդեպա մագարիտատ կվեխանաս, գարդա իմիսարով, սա կոնստիտությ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  Հելի սուպրեպաս ոպոզիցիած խուտեպոտը խալզտը ուղսնիտը թու ռամդենատ կարգի իկնեպոտը 3% անի բարիերի, ան 8% անի բարիերի, ռամդենատ իկնեպոտը կարգի ուբլոկո ստատուսի, դա ասը շեմնեք, դա ասը շեմնեք. Հոտիսած կոնստի Եվրոկավշիրշի գայերթիան էպա, հասաց մողկեպա սխվադասխով աղդեպուլ է բեպի, չվեն խալս արունդավ կիտխոտ, անու իսմիս կիտխոր, ատումունը մի իղոս, ես գադացխոտ իլեպա, թունդս պարլամենտմա։ Կանի Հայն սորդ դասուտ կիտխոմ առա, մի ամազը պասուխի առամա, կուպրսորդ չել էվ մակ պասուխի, մարա, արմինդ է ամազը սավոբարի ռատոմ, արմինդարում վիխո տենդենցի ուրի, խտովորդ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  Հավդերի պրոցենտի միսեմս ան դա ուջերս խարս, անար դա ուջերս խարս, ունդով կիտխոտ խալս, ունդը չատարդես ռեպերենդում է։ Երդի ար անդենի պրոցենտի դա ուջերս խարս, մեր պիքրով դա մեոր է ռաս մոգույտանս ուշխոտ էվրո կավշիրից էվրո
Xalsunda gazno, kvela piroba, razıdat sizeni muazzaren, an ar muazzaren xels. Ano adamiyen rodusa smidis, arçemne bize. İmazı ki aratır, xalsun memin de Eurokavşirşi, an armi de Eurokavşirşi. Aramet manamde, xeli supleba, svada svara samtorob organizasyebi, emuşa ebiyan, sazugadu ebaz da, atsun oben, pirobebs, raşem tkoveşi, tkvad, çoğun mogbitsovs, rağatsiz datmoba, raşem tkoveşi, ar mogbitsovs datmoba, iz datmoba mogbitsovs da, asa şemdik da, asa şemdik. İkse bimit amarek itkhebiyan, rom itziyan, rom osakhle obis, umet izinatsili, arari samaze, tanakhmada, specialur და ღირებულება ქართველისთვის რასაც ის არ დათმობს. Ანუ მე ყველაზე არ ვსაუბრობ, არიან უკვე გადაჯიშებულები პირდაპირ ვთქვათ, რომელიც თმობს ყველაფერს და ქართველობასაც და ასე შემდეგ, მაგრამ უმრავლესობა არიან ქართველები, რომლებიც არ დათმობენ ბევრ რამეს. Და თუ კი ამის დათმობა მოუწევს ევროკავშირში შესვლის შედეგად, ბუნებრივია ის არ დათანხმდება ევროკავშირში შესვლაზე. Magram, her yargıt plusu bir yargıt yargıt minusu bir. Adam yalla tweetonu namiyi göz gadat çotileba. Ramdenat mas uğursuz plusu, da ramdenat aruğursuz minus. Magram ama sarkayı tuvalet ine ben transkoğan eşya ama sarkayı tuvalet ine psikolojik supleba binaydan arastro sarus mesxolme masaklaba sakartos taruba metit. Siz uğurlis parklapşı mümdinare opsiyle. Tsudi kampanya, suada suada kutrit esheba. Ereklame pes esheba. Suada suada miyaneps. Tamar kendi uğraşıyor aşamızlıyor ama arvaksın öm imdenet sitroys mankana kuşartuli de imdenet kolas aktif sam mankana şu ko gauge barit xdeba ramiz nitrat om objektif çarar etkal şeytan akama işen konde tatiyam. Gresat sigüve miskamsı situasyis peris bir ağmur çındit da vitsis makul bomba razı tsaubrab sedatir odesat tsaubrab ta igüve tamar kendi uğraşıyor zaten vitsit ramizden semsakure besitroys propagandarım Objektif yarış sorduğumuz televizyon romansa susmaya suçurup sazugada bende romansa cijerada çünkü nerede zarışa mıktıs trizgan olacağım izdamda destura belli aslında. Çünkü zaten magalat gelse bak ele kampanya imediz koerdit var tuzat rating bit aserop kuzeyden peurarxs matimona teme bit vinces dayıtuala. Kuenma arxma bunu brüya zalyan didirgueva. Muhtina im sitruis kompaniyeshe rasats atsarmoebs sva ais liberastuli televiziebi atsarmoebin is televiziebi da tkveni amotsana ra aris tkveni amotsana aris sheinarchunot es simartle es otkvat es geze sheinarchunot bolomde tkven amas pirdebit maqurebas aipirda ano ak razia saubari tkven arunda aqvet propagandas ano istoris gadatseris propagandas ai baton gerdo temamida rom tamotsio sidzurulis farglebshi midis laparaki rom erekle mefe ra moghalate iqo nu georgievskis traktatze midis saubari da es qolaperi etso epudz ნება იმას რომ არიციან საქართველოს ისტორია არიციან და სპეციალურად ხდება ეს ყველაფერი მე ასევე ბერძენიშვილზეც მინდა კითხოთ იმიტომ რომ მან წესით და რიგით უნდა იცოდეს საქართველოს ისტორია თუმცა რატომ კეთდება ასეთი განცხადებები მეფე ერეკლეზე იმიტომ რომ ფაქტია ინტერნეტ სივრცეშიც ძალიან ბევრი დაუპირისპირდა ერეკლე მეფის აი ესეთი ტალახის როლის შემდეგ ამ ბერძენიშვილებს და ამ ლიბერალისტებს. Ანუ რას ემსახურება ეს სიძულვილი, რომელიც უკვე მართლა ჩვენს ისტორიაზე ტალახის შესხმას გულისხმობს? Აქ სიძულვილზე არ არის საუბარი. Აქ არის საუბარი რაზე? აი კონკრეტულად ჩვენ რითი ვართ ძლიერები, ხო? Ანუ ჩვენი წარსული მე რომ ახსოვს ჩემი წინაპრები ვინ იყვნენ და რასაკეთებდნენ ბუნებრივია რომ მე ახლა მათ გეს ვერ უღალატებ და იგივე პრინციპებზე და იგივე გზაზე ვდგავარ მაგრამ არსებობს სხვადასხვა ტექნოლოგია მით უმეტეს დღეს 21 საუკუნეა რითაც მათ შეუძლიათ ისტორიის გადაწერა მაგრამ ამაში სერიოზული დახმარება ჭირდებათ თან დახმარება ისეთი ხალხის რომელსაც საზოგადოება იცნობს კარგად იცნობს თუ ცუდად იცნობს ну, რა თქმა უნდა, თუ კარგად ისნობს, უფრო ძლიერი გავლენა იქნება საზოგადოებაზე, ვიდრე თუ თქვა ავტორიტეტს არ წარმოადგენს და მას სულად ისნობენ. Ამ შემთხვევაში ბერძენიშვილი არ არის ისეთი ავტორიტეტი ხალხისთვის, უმრავლესობისთვის, რომ მან რამე შეცვალოს ამ ჩვენი მოქალაქეების თქვა აზროვნებაში, ამ კუთხით. Მაგრამ
Vigat vigat sebze, bunu biliyor. Masa ağız gavlena. İm akıl gazdebze, ama lebit sağlıben. İm liberal ur, üniversitete bişinde. Sadat, berzeniş ulit sassavliza, suadana çene bi sassavliyen de, assavliyen raz. Assavliyen akıl istoriyaz. Erekle mepiyariz, moğalatı. Magram, ru aksnas, ratomariz, moğalatı. Hu aksna arı etaderti. Rom, Atas Şvida sotmada sam cels, man Georgievski traktati dado Rusetan. Rato Rusetan, Rokopiliko, Turketan, an Sparsetan. Problema ki arik ne boda. Ataşvidas 95 წელი ხო აგამახმართ ხანის შემოსვლა საქართველოში გაოხრება თბილისის ეს ყველაფერი ხო გვახსოვს? ვისი დახმარებით გავიდა ის საქართველოდან? რუსების დახმარებით არ გავიდა საქართველოდან? Rusya biz çare biz şimdi ar gavi da sakat oldu. Ay maşin zustat, bat angir ki Rusya tma çoğun da gübrunda, anu ateş üstü satık maza samit lis Georgiev ki straktat zor saubrab teritoriya bi maşin zustat Turkets konda zalyan didi mitza çoğun i da gargoli. Natya, çoğun ez gadatse margoy, kopa tu çoğun istoriya zor saubrab, ubrat meriz tma minda. Rodosat saubrab, ima zorun Rusya tma bevcer gvigalata, erti rame una gavi tvalisino. Rusya ti maşin ukve, imperiya iho. Da imperiya bunebrivia patara kveqnis gamo sakutar interesebs ukan ar gatsos es unda gvesmodes magram imperias asave araqobda sakartvelos ganadgureba amitom tavis droze gekhmareboda sadgatsa tvkat turketan tu araqobda omis datsqeba am shemtkhovashi sheleba tvkat gverdze gaktsia magram mere mains da gekhmara imitoro turketma daarguia es zavi da ats shemdeg anu tu istorias kargat gadavkhedavt miqhvdebit ro qovotvis arsebobda pingpongkit arsebobda galat chven shegvizlia asev gauksenot 1796 tslis magalita 96 tsels magalita gagzavmili despanebi akhaltsikheshi rodosats ereklem meorem gagzavmas Despanda bir tane zdar uyuyor Georgievski traktat magram ki devlet kovu meorem. Hamas aketer de erekle meorem. Xolud dam xolud. Kvek mi sinterese bir tane gavon diderim. Maz ceroda ki man hiç o dero zdar uyuyor. Arşeyiz bu maz sagare o politika yeter mi öbür bir Rusya Rusya tan şetan koyup zgarışa magram man gadat gayes ne bici isel da isel kvek mi sinterese bir tane gavon diderim. Rokur şeyle de me uç o dero erekle meorem. Rusya'yı muhalat erotsa. Xvela mis ne bici Çanda sakatlılığı sinteres. Bimdiner obs gamiznuat koyla per eronultan brzola ikne bayız. Arsul yat mamavali arakusun şoba. Adam yine bizim trulat gans kabil zale bizim parti yap sarakusun şoba tu brigit adam yine biz surtrab koyla per imas rast koyknes tu sarı sum nişne lovane simos kon çirki. Tunta meminda eurok avşiris temam ot zorat pat nagirge. Tegan tu nashenet. Meris maminda ki gamiz. Meris maminda. Es halkı. Es ne arayan çangırgili agente be. Agente be. Romlepsa tab konkretuli daval leba maksimalurat muaxtinon istoriis gadatsera sakartvelosdan tu akhalgazdas arexodineba ro mepeebi qvavda gmirebi ro chveni tsinaprebi gmirebi iqnen tvitonats gmirobaze ukve taws agar dadebs da imaze saubari ro khoa lomi daiqreba mo tsakhvide da iomo da ibrzo is getpos ro gizhi khoara ro risi gulsno davigupo mizan mimartvo eseti akhali akhalgazdobis azrda da gazrda unda sats shers ai es kampania akhla upro da upro aktualuri gakhda bolo periodchi bolo randomime tvia khedavt qovoldgheurat rom upro da upro imateps da upro qovoldgheurat khvdebit am protsesis baton gigi tsegan tken akhsenet datmoba გუშინ როდესაც ჩვენ მუშაობდით სიუჟეტზე ევროკავშირის საკითხზე არერთმა რესპონდენტმა მათ შორის პოლიტოლოგებმა რიგითმა მოქალაქეებმა განაცხადეს შემდეგი რომ თუკი ევროკავშირისგან ჩვენ მივიღებთ დადებით პასუხს მომავალ კვირაში ეს იქნება რაიმე დათქმის საფუძველზე და რაღაც წინაპირობები და ბარიერები ექნება ჩვენთვის ევროკავშირს ნუ რეალობასთან პრინციპში ეს მოსაზრება ძალიან ახლოს არის და მასე ფიქრობს მოსახლეობის უმეტესი ნაწილიც ნუ მეორე ნაწილი საუბრობდა იმაზეც რომ ეს ყველა შემთხვევაში გადაწყვეტლება რომელსაც გააჟღერებს ევროკომისია იქნება პოლიტიკური ახალი პოლიტიკური დღის წესრიგიდან და მართლ წესრიგიდან გამომდინარე. თქვენ როგორ ფიქრობთ? უბრალოდ ვიდრე გადავალთ უშუალოდ ამ თემაზე მე მინდა მოვისმინოთ ევროკავშირის ელჩის განცხადება რომელიც მან გუშინ გააკეთა და სადაც სწორედ იმ ნაკლოვანებებზეა საუბარი რომელზეც დასაწყისში ვისაუბრეთ და შემდეგ განვაგრძოთ თემა.
შეიძლებოდა საქართველოს უკეთყოფილიყო მომზადებული ამ ისტორიული მომენტისთვის, რადგან ის ემთხვევა დროს, როცა ევროკავშირი მზარდ შეშფოთებას გამოხატავს ქვეყნის ტრაექტორიით. რეფორმების შენელებულმა ტემპმა ქვეყანაში პოლიტიკური კრიზისი შექმნა. ევროკავშირის საჯარო რეაქციები ცნობილია გარკვეულ მოვლენებზე, რომელიც ბოლო წლების განმავლობაში მოხდა საქართველოში. კითხვები გაჩნდა დემოკრატიულ არჩევნებთან დაკავშირებით, კანონის უზენაესობისა და ადამიანის უფლებების ინსტიტუტების პატივისცემის მიმართულებით, სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურთან დაკავშირებით. Სავარაუდოდ ევროკომისიის დასკვნა საქართველოს ევროკავშირის წევრობის განაცხადზე მომავალ კვირაში იქნება. თავშევიკავებ იმაზე სპეკულირებისგან, როგორი იქნება კომისიის საბოლოო შეფასება და წევრი ქვეყნების გადაწყვეტილება საქართველოსთან დაკავშირებით. რისი თქმად შემიძლია არის ის, რომ როგორიც არ უნდა იყოს შედეგი, იმაზე ნაკლები თუ მეტი რა მოლოდინებიც არსებობს, პირობებით თუ პირობების გარეშე საქართველომ უნდა დაიწყოს მუშაობა ამ საკითხებზე, რაც საჭიროა ევროკავშირის წევრობისთვის. ევროკავშირი დაფუძნებულია რამდენიმე ფუნდამენტურ პრინციპსა და ღირებულებაზე. ჩვენ დიდ ყურადღებას ვაქცევთ ამ ღირებულებებს, ვინც არ უნდა ითხოვდეს ევროკავშირში გაწევრიანებას. ვსაუბრობ დემოკრატიაზე, ადამიანის უფლებებზე, თანასწორობაზე, ფუნდამენტურ თავისუფლებაზე და ამის ნაწილია, რა თქმა უნდა, კანონის უზენაესობა. Маши, როდესაც წლების განმავლობაში არა ერთი ინსტიტუტი განიცდის რეგრესს, არა ერთი ინსტიტუტი, სასამართლო სისტემა იქნება ეს ეკონომიკური პროცესები მართვეჯულება თუ ასე შემდეგ, წლების განმავლობაში არის ტაბუდადებული თემა ხელისუფლების მხრიდან, თუმცა ჩვენ ხედავთ, რომ შედეგებს, რომელზეც საკითხები, რომელზეც ჩვენ ახლა ვსაუბრობთ, იმკის შედეგს მოსახლებ. ბატონო გიორგი, როდესაც ევროკავშირის ელჩის მხრიდან ვისმენთ თავად, რომ საქართველო არ არის მზად მომზადებული ამ ისტორიული მომენტისთვის სათანადოდ, როდესაც ყურადღება გამახვილებს ულებულია პოლიტიკურ კრიზისზე, რომელზეც ჩვენ ამ გადაცემის ეთერში არაერთხელ ვისაუბრია და რომელსაც ისედაც ხედავ საზოგადოება, ასევე ეკონომიკურ კრიზისზე, რომელიც უშუალოდ ყოველდღიურად უფრო და უფრო იზრდება და საგანგაშო სტატისტიკა გვაქვს წინ. რა ევროკავშირში გაწევრიანების ამბიცია გვაქვს უხეშად რომ ვთქვა და ზოგადად აი რაც წეღან დავსვით კითხვა. დათქმებზე, რომელზეც საუბრობს უკვე საზოგადოება ღია, თქვენ თუ გაქვთ მოლოდინი იმისა, რომ თუ კი დადებითი გადაწყვეტება იქნება საქართველოს მისამართით მიღებული, ეს იქნება რაიმე დათქმის საფუძველზე. Ambisiya შეიძლება კონდეს ქვეყანას და მის უმეტეს ხელისუფლებას, იმიტომ რომ ყოველს უნდა რომ შევიდეს ისტორიაში როგორც აღმაშენებელი და როგორც ქვეყნის ესე ვთქვათ ამღორძინებელი და ასე შემდეგ. ეხლა უყურეთ რა ხდება. მე მენიშნა ერთი რამ. ესე იგი ჩვენ რა მოვისმინეთ, რომ მიუხედავად იმისა, რა მოლოდინები გვაქვს, მიიღებს თუ არ მიიღებს ევროკავშირი საქართველოს, საქართველო მაინც უნდა, არა, საქართველო უნდა ემზადებოდეს ევროკავშირში შესვლისთვის. ანუ მიიღებს, არ მიიღებს, უარს გვეთქვი. Да, ეს უნდა გაგრძელდეს სამუდამოდ. დათმის თუ დათმის გარეშე. Არ გაგონებთ არაფერს? Თქვენ ეს გაგონებთ? ნატოს. ნატოს. Ანუ იქნებით მზად, არ იქნებით, გვეხმარებით, არ გვეხმარებით, ჩვენი კარი ყოველთვის ღია იქნება. თქვენ არ ხართ დღეს მზად, უნდა ემზადებოდეთ მუდმივი მომზადების პერიოდი. ანუ ფაქტობრივად ევროკავშირთან შეიძლება გველოდებოდეს მუდმივი მომზადების პერიოდი, მაგრამ ეს უბრალოდ მენიშნა, მაგრამ ამას თავი დავანებოთ. ამას თავი. მეორე საკითხია, მინდა თუ არა მე შევიდე ევროკავშირში. ეხლა, როდესაც ჩვენ განაცხადი გვაქვს შეტანილი, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, არ შეიძლება ასეთი ნაბიჯის გადადგმა ხალხის ნებართვის გარეშე. თუ ხალხი ნებართვას გაძლევს და უმრავლესობის აზრი არის ზუსტად ის, რომ შევიდეთ ევროკავშირში, გავწევრიანდეთ. კი ბატონო, შეიძლება მე არ მინდოდეს, თქვენ არ გინდოდეთ, მაგრამ უმრავლესობას თუ უნდა, ეს არის დემოკრატია. მაგრამ როდესაც ხალხს არ ეკითხები და უბრალოდ სიტყვიერად ამბობ, რომ უმრავლესობას ნატოში უნდა, უმრავლესობას ევროკავშირში უნდა, ეს არ არის სწორი. ეს არ არის სამართლიანი მიდგომა. Да, ამ შემთხვევაში ბუნებრივია, ბევრი რამე ფუჭდება. Рато, იმიტომ რომ თუ კი უმრავლესობას რაღაცა არ უნდა და შენ ძალით ტენი ამას, ვერ მიიღებ იმ დადებით შედეგს. მუდმივად იქნება რაღაც კონფრონტაცია, თუნდაც ასთა შორის. Да, აქედან გამომდინარე, რადგანაც ჩვენ გახლეჩილი საზოგადოება, რატო ვცდილობთ ხოლმე რომ საზოგადოებაში მუდმივად შევიტანოთ რაღაც პროტესტის გრძნობები, რომელიც მე ერთმანეთს აპირისპირებს. არ ხო არ გვინდა, მაგრამ ეს ჭირდება ისეთ ხელისუფლებას, რომელიც ცხოვრობს პრინციპით დაშალე და იბატონე. კი. ჩვენ პირიქით, ჩვენ გვინდა რომ საზოგადოება გაერთიანდეს, ჩვენ საქართველო გაერთიანებული გვინდა, როგორც ქვეყანა ტერიტორიის ხრივ, ასევე ხალხი ბუნებრივია და არა გახლეჩილი. Да, ევროკავშირზე როდესაც ვსაუბრობ, კიდევ ხო ვამბობ რა, როდესაც ვსაუბრობ ევროკავშირზე, მან იმდენი დათქმა, რამდენად გვინდა, რამდენად შევძლებთ ამის შესრულებას, ამაზე არ ვსაუბრობ. მანდარის სასამართლო სისტემა, მანდარის თქვა
იგივე ეკონომიკური მიმართულება, ეს ყველაფერი გასაგებია, რამდენად შევძლებთ, ხო, რომ ავყვეთ ამ ევროპულ სტანდარტს, მაგრამ რამდენად გვინდა სხვა კითხვებზე პასუხის გაცემა იმ დადებით ფორმატში, რასაც ითხოვს ევროკავშირი. აი ამაზეა საუბარი ზუსტად. Baytan Gergi, omis 97 დღეა უკრაინაში. Უკრაინის სიტუაცია არის დღეს ძალიან რთული. Ლუგანსკის, დონეცკის, ხერსონის და ზაპაროჟიეს ოლქები საერთოდ დაკარგა უკრაინამ. Ანუ ეს არის დაახლოებით 14%, რასაც ვეღარ აკონტროლებს უკვე უკრაინა, ასევე რა თქმა უნდა ყირიმიც ეს ძველი, თუმცა ამავდროულად ნიკოლაევის, ოდესის და ხარკოვის ოლქები არის დაკარგვის პირას. Ეს მსოფლიო მიცის უბრალოდ ჩვენ სარხებზე სხვანაირად ხდება, გაშუქების პრინციპი სხვანაირად არის და ანუ ეს საბოლოო ჯამში ორივე ერთად სადღაც 30%-ია უკრაინის ტერიტორიის, ბატონ გიორგი, ანუ ძიმე ომია, მსხვერპლი ძალიან დიდია, თუმცა რამდენად გაუწევს უკრაინა წინააღმდეგობას ამ ყველაფერს? Თუმცა დღეს მე მოვისმინე ინგლისის ერთ-ერთი გამოცემა არის Guardian-ი, ეს გამიკვირდა რა თქმა უნდა, იმიტომ რომ საერთოდ ინგლისის სხვადასხვა გამოცემებიდან ყოველთვის გვესმოდა, რომ უკრაინა იგებს, უკრაინას ვეხმარებით და ასე შემდეგ და რუსეთი აგებს. დღეს მოვისმინე საპირისპირო აზრი, რომ უნდა დამთავრდეს ეს ყალბი ინფორმაციების გავრცელება, რომ უკრაინამ დაკარგა ამდენი და ამდენი ტერიტორიები და უკრაინა აგებს ომს და არავით არ იგებს და გამიკვირდა სიმართლე რომ გითხრათ, მაგრამ ეთქობა იქაც კი მოხდა რაღაც გარდატეხა თვითონ. მე არ ვამბობ, რომ ეს ხელისუფლებაში მოხდა გარდატეხა. Ანუ მას მედიის საშუალებები უკვე ცდილობენ, რომ სიმართლე დაწერონ, სავარაუდოდ იმიტომ, რომ მაყურებელიც დაკარგეს, მსმენელიც დაკარგეს, მკითხველიც დაკარგეს, იმიტომ რომ ხალხი ხო ინტერნეტში შედის და სხვადასხვა საიტებიდან იღებს ინფორმაციას. ახლა მე გაზეთში თუ ვკითხულობ, რომ უკრაინა იგებს ომს და ინტერნეტში სხვადასხვა საიტზე ვხედავ, რომ აგებს ომს, მე უკვე გაზეთს აღარ ვენდობი. Da რა არის დასავლეთისთვის და დასავლელ მასმედია საშუალებებისთვის რა არის ყველაზე მნიშვნელოვანი? მსმენელის, მაყურებლის თუ მკითხველის ნდობა. Da თუ ამ ნდობას კარგავს, უკვე მას აღარც ფული აინტერესებს, აღარც არაფერი. Da ანალოგიურად ჩვენ ქართული არხებიც ანალოგიურად ჩვენ ქართულ არხებს არ აინტერესებს, რომელ დამისახელეთ ქართული არხები, რუსთავი ორი იქნება ეს მთავარი იმედი, ანუ ხელისუფლების თუ ოპოზიციური არხები, ძალოთ ოპოზიციური არხები, რომელსაც აქვს ადამიანის ნდობა. არც ერთს. ადამიანს გეკითხო, არც ერთს. სიტრუის მანქანა ამ არხებზე ჩართული და მაყურებელს აბსოლუტურად შეცდომით აწვდიან ყველანაირ ინფორმაციას, არამარტო შეგნებულად შეხო ჩვენს ხელი ამ სამი თვის განმავლობაში. ნათიაევი, ჩვენ არერთხელ მოვისმინეთ, არერთხელ გვისაუბრია ამ საკითხზე, რომ ტელეეკრანებიდან გნებავთ ნაციონალური მოძრაობა, იგივე ქართული ოცნებად მოსახლობას არწმუნებდა სატელიტი არხებით, საკუთარი სატელიტი არხებით არწმუნებდა, რომ მოსახლობას უნდა ნატო და მხოლოდ ამაშია ქვეყნის გადარჩენა, რომ ჩრდილოატლანტიკური ალიანსი არის საქართველოსთვის სტაბილურობის და უსაფრთხოების ერთადერთი გარანტია. მაშინ, როდესაც ჩვენ იცის და გახსოვთ, როგორც თქვენ ასევე ჩვენს მაყურებელს, ყოველდღიურ რეჟიმში ამ სამი თვის განმავლობაში ვაწარმოებთ გამოკითხვას მოსახლეობის, სადაც პირდაპირ ჩანს რა უნდა ხალხს და რაში ხედავენ ისინი გამოსავალს ამ პროცესებიდან და როგორ ფიქრობენ რა იქნება საქართველოსთვის, როგორც ახლო ისე შორეულ პერსპექტივაში გამოსავალი მშვიდობისთვის. მაშინ, როდესაც არაერთხელ იგივე თამარ კინწურაშვილს უნდა შევეხო, ისევ ჩვენ ნახეთ მისი განცხადებები და ამონარიდები ჩვენი სიუჟეტებიდან, მათ შორის ჩემი სიუჟეტებიდანაც, როდესაც უმტკიცებ საზოგადოებას, რომ მოსახლეობის უმეტეს ნაწილს არ უნდა ნეიტრალიტეტი და ეს არის ობიექტივის გამოგონილი. ჩვენ ახლაც გვაქვს მსგავსი ტიპის გამოკითხვა მომზადებული, სადაც ჩვენ შეგიძლიათ მოვხსნათ რას ფიქრობს ხალხი. რეალურად ეს არის უშუალოდ გამოკითხვა ყოველდღიურ, რომელსაც ვატარებთ ყოველდღიურ რეჟიმში, შემთხვევითობის პრინციპით ვეკითხებით მოსახლეობას, რატომ სურთ მათ ნეიტრალიტეტი და რა არის მათთვის გამოსავალი და შემდეგ ბატონ გიორგისთან გადავალთ და განვავსოთ ამ საკითხს. გავუშვათ თუ შეიძლება მოსახლეობის გამოკითხვა. კი, უნდა იყოს ნეიტრალური. ერთ ერთი რომ ჩვენ არა ვართ ისეთი სახელმწიფო ძლიერი, ანუ თუ არ მივაწერ და ვიტყვით რომ განვითარებადი ვართ, ამიტომაც უნდა ვიყოთ ნეიტრალური და არ უნდა გერეოდეთ არავის საქმეში. მე მგონი უნდა ვიყოთ ნეიტრალურები და მაგით მე მგონი სახელმწიფო უფრო წინწავა, ვიდრე ყველა დღე მივდივართ აი უკან. მე მაგალითად 30 წელია ემიგრაციაში ვარ და როცა მოვდივარ, ისე უკან ვაპირებ წასვლას ყოველთვის. არის უსაფრთხოების გარანტია ნატო? არ არის უსაფრთხოების გარანტია. ჩვენ არავისი არ უნდა ვიყოთ აი ესე ჩამოკიდებულები, რომ ნეიტრალური უნდა იყოს რა თქმა უნდა. იმიტომ რომ არის
საჭირო ომში ჩათრევის. რომ ნეიტრალურები ვიყოთ, რავი, დაცულები ვიქნებით. დიახ, დიახ, მეტად დაცული ვიქნებით. რა თქმა უნდა, რა მაგას აჯობია, კი, კი. Tu ikne ba, tu ikne ba. İşte tu sözü gazelanti ebi, iki ve dasavleti dan, iki ve Ruseti dan, iki ve tu indat samkreteli mezoble bir sakın, ama sadece ki ki mesela sonu böyle. Neytral oluyor da uyuyor, tu sakza algo. İmedi var mak natos, işte sakartolos imedi ondan konde. Sen sürüyeli aşılı, maşı nagar bikne bitese, gazet pres stadyaşı. Kidak, namdulat unda ikos. Upro metad datsulil eknebit. Agarts Amerikas ekneba gansakutrebuli interesi, agarts Rusets. Ar sheileba amdeni khania ese ase vtkvat elodini tu qoro da sabolo jamshi araphis araketebs aravistvis bolus. NATO-ze saubrob zustad. Kholot sheshpotebas gamotkvavs da შესაშფოთებლად მარტო ნამდვილად არ გჭირდება. ნეიტრალიტეტი ძალიან კარგია. ნატოზე რას ფიქრობთ? ნატოს იმედი გააქვს? არა. ნატო. აი, რაც დავიმახსოვს მაგაზია ლაპარაკი და როდესღაც წერტილი ხო უნდა დაესვას, მარტო ლაპარაკი მე დარწმუნებული ვარ, რომ ეგ არასდროს არ მოხდება. თქვა უნდა ნეიტრალიტეტი ყველაზე უფრო მისაღებიანებისმიერ შემთხვევაში, თუ ამის რაღაცა მინიმალური საშუალება მაინც იქნება, თუმცა სურვილი დიდია. მე ევროკავშირის წინააღმდეგიც ვარ და ნატოს წინააღმდეგიც. კარგი ჯერ არავის არ მოუტანა ას ევროკავშირმა. Da, nu as nat. Nu gamosla da tkva ro me sheni momkhre var qela sheudzlia. Chven aravnar da kmarebia. Da ra ikneba chveni kveqnistvis mashin am fonze usaptkhoebis garantia. Absoluturat neutralurebi unda viqo. Am etapze anu chventvis mshvidobis garantia ra ikneba. Upro neutraliteti vidre NATO. Ar unda chaertas da unda iqos neutraluri. Am shemtkhovashi ar dagosmeba arts Ruseti, arts sva kveqana da viknebit chventvis mshvidat. Demi azret unda iqos neutraluri. Upro meta datsulebi viknebit, upro tavisuflebi viknebit. Არა, ნატოს იმედი ნამდვილად არ მაქვს. უნდა იყოს, მაგრამ თავრობა ყავს ნორმალური. არ ყავს. დაცული ვიქნებით, რასაკვირველია. ფილმის გარანტია ნამდვილად იქნება ნეიტრალიტეტი. Ну, თავისთავად ნეიტრალიტეტი ცნება არის ძალიან კარგი და სწორი. არავის არ შევეკრა, არავისთან არ ვიმოთ არა, მაგრამ არავისთან არ ქონდეს კონფლიქტი. ნეიტრალური უნდა იყოს საქართველო, აუცილებლად. რომ მშვიდობის გარანტი იქნება ჩვენი ნეიტრალური პოზიცია. ნატო არის საქართველოსთვის უსაფრთხოების გარანტია? გამოჩნდა როგორი გარანტი იყო 2008 წელს სამწუხაროდ. დღეს შეიცვალა ეს მოცემულობა? არანაირად, უკრაინის მაგალითით ჩანს, რომ ეს არანაირად არ შეიცვალა. უნდა გამოვაცხადოთ, ომი ნამდვილად არ გინდა, დავიღალეთ. დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში. მე მინდა მივმართო ქალბატონ თამარ კინწურაშვილს, რომ აი ეს გამოკითხვები, რომელსაც ობიექტივი ჟურნალისტები, საინფორმაციო გამოშვების ჟურნალისტები აწარმოებენ ყოველდღიურად ხან დღეში რამდენჯერმე, ავკინძავ ამ ყველაფერს, პლუს დავურთავ პატრიოტთა ალიანსის მიერ გამოკითხულ მოსახლეობის, რომელიც ანუ 900,000 ვიდეო აუდიო ჩანაწერი არსებობს, ადამიანები პირდაპირ ხსნიან რა უნდათ და როგორ უნდათ და პირდაპირ მოგართმევთ ქალბატონ თამარ ოფისში და შეგიძლიათ დაჯდეთ, მშვიდად მოусმინოთ ამ ადამიანებს. ეს სინქრონები კიდევ მოჭრილია, უფრო რთელი ვარიანტებიც გვაქვს, რომლებიც ხსნიან მოქალაქეები, თუ რატომ უნდათ ნეიტრალიტეტი და მაგალითად რატომ არ უნდათ ნატო, ხსნიან და შეგიძლიათ ჩაუჯდეთ ამ ყველაფერს. საკმაოდ დიდ დროს წაგართმევთ, მე გაფრთხილებ და მოусმინოთ ამ ყველაფერს და შემდეგ გილაპარაკეთ ხოლმე ობიექტივზე, თუ რამე დაგრჩებათ სასაუბრო. ნამდვილად, ნათია, ეს არის რეალურად მოსახლეობის პოზიცია და ბაზრი ხალხის, რაც აქვთ ჩვენს ქვეყანაში მოქალაქეებს, მას შემდეგ კიდევ უფრო მეტად გაზრდილია იმ ადამიანების რიცხვი, ვინც ფიქრობს, რომ ნეიტრალიტეტი არის ჩვენი ქვეყნისთვის მშვიდობისა და სტაბილურობის გამოსავალი, რაც უკრაინაში ომი მიმდინარეობს სამი თვეა. ბატონ გიორგი, რამდენიმე დღის წინ კისინგერის ამერიკელ პოლიტიკოსის განცხადება გავრცელდა, სადაც დეტალურად საუბრობს ის უკრაინაში მიმდინარე პროცესებზე და ამბობს, რომ დაახლოებით 14 წლის წინ წინასწარმეტყველა ეს ადამიანი ასევე მაყურებელს ვეტყვი, რომ არის მშვიდობის დარგში ნობელის პრემიის ლაურეატი და მან თქვა, რომ 14 წლის წინ ვივარაუდა ის მოცემულობა, რომელიც დღეს დგას უკრაინაში და ამის მთავარი, ერთ-ერთი მთავარი ფაქტორი არის ის, რომ წლების განმავლობაში უკრაინა და უკრაინული მხარე აცხადებდა, რომ ისინი მიისწრაფვიან ნატოსკენ. ახლა ერთადერთი გამოსავალი აქვს, იგივე პიროვნება ამბობს უკრაინას, რომ ან დათმოს ტერიტორიების ნაწილი, ან
სასტრაფოც ესით გამოაცხადოს ნეიტრალიტეტი და ამ ფონზე და ამ განცხადებიდან გამომდინარე ქვეყნის შიგნითაც უმეტესი ნაწილი საზოგადოების უკვე მათ შორის ანალიტიკოსებიც რიგითი მოქალაქეებით ახვდებიან იმაზე რომ უკვე შესაძლოა უახლოეს მომავალში იყოს გვიან და ჩვენი ქვეყანაც ანალოგიურ მდგომარეობაში ჩავარდეს. Ну ამ განცხადებიდან გამომდინარე ცნებათ როგორ შეაფასებთ იმ მოცემულობას რომლის პირისპირაც ახლა იმყოფება მსოფლიო დგას თუ არა ახალ პოლიტიკური დღის წესრიგი სრულიად მსოფლიოში და კიდევ ერთხელ რომ ვისაუბროთ ჩვენი ქვეყნისთვის მშვიდობის და სტაბილურობის გარანტზე და ალბათ დამეთანხმებით იმაშიც რომ დროულად არის ეს გადაწყვეტილება უკვე მისაღები რომ არაერთი ქვეყანა და ქვეყნის მაღალჩინოსანი უკვე დაფიქრდა უსაფრთხოების გარანტიებზე ამ ფონზე საქართველოს ხელისუფლება დუმს რომ ეს მოცემულობა რომ შევაფასოთ მაგრამ გერქ თუ შეიძლება თქვენ ძალიან ბევრი კითხვა დასვით თქვენს ანუ ერთი კითხვა კი არ იყო თქვენს კითხვაში არამედ რამოდენიმე თანმიმდევრობით მიყვეთ თანმიმდევრობით მიყვეთ ანუ კესენჯერსაც შეეხება მე დარწმუნებული ვარ რომ მან იცოდა კულუარული ზრახვები ამერიკის ხელისუფლების კულუარულად რას გულისხმობ რა გეგმები შეიძლება იცოდა მან ანუ ის რომ უკრაინა მუდმივად განაცხადებს თავის პოზიციას ყველა სამიტზე, ყველა შეხვედრაზე, თქვათ ევროსტანდარტის შეხვედრაზე, სადაც ის დააფიქსირებს საკუთარ მზაობას ნატოში შესვლისკენ და ეს ბუნებრივია გააღიზიანებს რუსეთს, მერე როდესაც უკვე ეს პიკს მიაღწევს, უნდა მოხდეს დაპირისპირება უკრაინის შიგნით რუსულ და უკრაინელ მოსახლეობას შორის. ეს ერთი მერე ბუნებრივია მან უნდა მუდმივად გამოიწვიოს რუსეთი რომ მიაღწიოს იმ შედეგს რა შედეგიც ჩვენ ვნახეთ დღეს თუ კი მე ვიცი კონკრეტული გეგმა მე შემიძლია კი არ ვივარაუდო არამედ პირდაპირ თქვა რომ გავა დრო როდესაც უკრაინა ჩაერთვება ომში რუსეთთან ომში იქნება ჩატრეული რატო? იმიტომ რომ მე ეს გეგმა ვიცოდი და ვიცოდი რომ ბოლოს და ბოლოს იმით დამთავრდებოდა, იმიტომ რომ შეერთებულ შტატებს ეს უნდოდა. ეხლა როდესაც ჩვენ დღეს ხედავთ რა ხდება უკრაინაში, მუდმივად აწვდიან შეიარაღებას უკრაინას, არა იმისთვის რომ უკრაინამ გაიმარჯოს, არამედ იმისათვის რომ უკრაინამ გაუწიოს წინააღმდეგობა. კი ბატონო, ამ წინააღმდეგობით წინ ვერ მიდის, უკან მიიწევს, მაგრამ ახანძლებს დროს. ამ გახანძლიობაში იღუპება ძალიან ბევრი მშვიდობიანი მოსახლეობა, ძალიან ბევრი ჯარისკაცი. უკრაინა კარგავს ტერიტორიებს, მაგრამ შეერთებულ შტატებს და თუნდაც ინგლისს დღეს აქვს საშუალება მთელ მსოფლიოზე იხვირონ, რომ რუსეთი არის აგრესორი, ოკუპანტი, ინტერვენტი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ და შემოიღონ სანქციები და მოხდეს გადაწყობა ევროპის ეკონომიკის გადაწყობა რუსეთის ბაზრიდან, თქვა შეერთებული შტატების ბაზარზე. ხო და ანუ რის თქმა მინდა, რომ ეს ყველაფერი ხელოვნურად ხდება დღეს, მაგალითად, ხვალ რომ მოინდომოს, თუნდაც ამერიკამ, თუ მოინდომა შეწყდება ომი უკრაინაში, პირდაპირ გეუბნებით. როდესაც ბაიდენი აცხადებდა, რომ ჩვენ უკრაინას უნდა მივაწოდოთ საზენიტო დანადგარები, რომლის რადიუსიც არის დაახლოებით 400 კილომეტრი, 400-600 კილომეტრი და შეუძლია თავისუფლად მიაღწიოს რუსეთის ქალაქამდე, მერე უკვე ლავროვის, პუტინის და შემდგომ ლავროვის განცხადების შემდეგ, რომ ჩვენ ამას მივიღებთ როგორც ომში ჩართულობას და ბუნებრივია ჩვენი პასუხიც ადეკვატური იქნება, დღეს ბაიდენმა, უბრალოდ გუშინ ბაიდენმა რა განაცხადა, ჩვენ უკრაინას ასეთ საზენიტო დაანგარებს არ მივაწვდით. ანუ ამ შეიარაღებას არ ვაძლევთ, რომ უკრაინამ არ დაბომბოს რუსეთის ქალაქები. ამერიკის პრეზიდენტი ამას ამბობს. ეხლა ისმის კითხვა, როგორ ეხმარები? ანუ თუ კი შენ თვლი, რომ რუსეთი ეომება უკრაინას, მაშინ რა დაეხმარო, რომ უკრაინამ გაიმარჯოს? თან ამბობ, რომ უკრაინა აუცილებლად გაიმარჯოს. მაგრამ იმ შეიარაღებას აწვდი, რითაც უკრაინას შეუძლია უბრალოდ შეკავების პერიოდში ნელ-ნელა მიიწიოს უკან და არა, თქვა, წინ. ისმის კითხვა, რა დახმარება ეს? ამ მიწერ მოწევაში ხო იღუპება ხალხი? ესე იგი შენ უკრაინას კი არ ეხმარები, შენ უკრაინის განადგურება გადაწყვეტილი ფაქტიურად, რომ მერე როგორც ჩვენ ახლა წართმეული ტერიტორიებია სოხუმი და ცხინვალი მუდმივად იყენებს დასავლეთი საკუთარ რიტორიკაში იმისათვის, რომ შეახსენოს მსოფლიოს და რუსეთს, რომ შენ ხარ ოკუპანტი, აგერ ოკუპირებული ტერიტორიები გაქვს შენ საქართველოსი, და ამ დროს თავის დროზე არაფერი არ გაუკეთებია დასავლეთს, რომ ოკუპირებული არ ყოფილიყო ეს ტერიტორიები. იგივე უნდა უკრაინაში დაიშლება უკრაინა სამ ნაწილად თუ ოთხ ნაწილად.
მუდმივად ისაუბრებს დასავლეთი, აი რუსეთმა დაშალა უკრაინა. არა, მეგობრებო, რუსეთმა კი არ დაშალა უკრაინა. თქვენ შეუწყეთ ხელი უკრაინის დაშლას და ამდენი ხალხის დაღუპვას და ზელენსკი, რომელსაც უკვე უკან დასახები გზა აღარ აქვს, ერთადერთი გასაქცევი აქვს დასავლეთში, ბუნებრივია, მანაც იცის ეს ყველაფერი და უფულოდაც რო არ დარჩეს და რო არ გაუყინონ ანგარიშები და ის ფულიც რო გამოიმუშაოს, რასაც პირდებოდნენ, ბუნებრივია ზელენსკი დღეს იმ პოზიციაზე რჩება, რა პოზიციაზეც არის დასავლეთი. ანუ აგრძელებს ომის გაგრძელებას, ანუ აგრძელებს ან თავის ქვეყანას მიაქალებს დაღუპვისკენ. თავისი მოსახლეობა ინგრევა ქალაქები, მაგრამ ის უკვე, ესე ვთქვათ, ყურბოჭრილი მონა დასავლეთს. კი, ხშირად ისმის მოსაზრებები იმის შესახებ და პრინციპში ეს მოცემულობა უცხო აღარავისთვის არის, რომ ეს არ არის ომი რუსეთსა და უკრაინას შორის და ეს არის დასავლეთსა და უკრაინას შორის ომი და მათ შორის. მე მინდა ვთქვა ასევე, როდესაც ქვეყნის შიგნით ვერ გაიაზრეს ჯერ კიდევ გარკვეულმა პარტიებმა ეს მოცემულობა, რას ამბობენ მიმდინარე პროცესებზე ადგილობრივი უკრაინელები, რომელთა რაოდენობა ჩვენს ქვეყანაშიც გაიზარდა და ვიცით რომელთა რაოდენობა მათ მილიონს გადააჭარბა და მათ შორის პირადი გამოსილები და რას ამბობენ თ მე ვიცი რომ გაქვს ინფორმაცია. თუ შეგიძლია რომ გითხრათ, რიგითი მოქალაქეები რას ამბობენ პრეზიდენტზე, რომელიც რიგითი მოქალაქეები თავის ქვეყანას დაღუპვისკენ. კი, რიგითი მოქალაქეების პოზიციაც და განწყობაც ვოლოდიმირ ზელენსკის მისამართით არის საკმაოდ ნეგატიური. ის მოცემულობა, რომელიც მე დასაწყისში ვსაუბრობდი, კარგად ამოიცნეს რიგითმა უკრაინელებმაც უკვე და ამბობენ რომ ეს ომი დაწყებულია ზელენსკის და ის არის პასუხისმგებელი იმ ყოველივეზე, რაც ახლა უკრაინაში ხდება, მათ შორის დაღუპულ მოზარდებზე, ბავშვებზე, მოხუცებზე და ასე შემდეგ. თავად უკრაინაში თვლიან უკვე რომ ეს ადამიანი არ იმსახურებს რომ იყოს მათი პრეზიდენტი და რატომ ხო ჩვენს ქვეყანაში ნარატივი 81% შეიცვალა ხომ, როგორც იყო დასაწყისში და ზელენსკი აყავდა ცაში რომ ის არის გმირი და მას არ ვიცი ამის წმინდანის წოდებაც კი მიანიჭეს, ანუ უკრაინაში ასე აღარ ხდება. კი, თუ ხრჩებიან ჩვენს ქვეყანაშიც სააკაშვილის თანამოაზრე პოლიტიკური აქტორები, რომლებიც განთავსებული არიან უკრაინაში სავარძლებზე, მაღალ ჩინოსტები, რომლებიც ამ რიტორიკით აგრძელებენ ჯერ კიდევ ასე ვთქვათ პროცესებს, თუმცა მოსახლეობამ უკვე კარგად იცის რეალურ რასთან გვაქვს საქმე. ბატონო გიორგი, როდესაც ეკონომიკურ პროცესებზე ვსაუბრობთ, მე მინდა გკითხოთ სანქციებზე. უშუალოდ ეს თემა წინ წამოწეულია ბოლო დღეებია, რამდენად მოქმედებს ის სანქციები, მოკლედ დაგისროთ ამჯერად კითხვას რუსეთზე, რომელიც ევროპის სხვადასხვა ქვეყნებმა დაუწესეს. რეალურად ჩვენ ვხედავთ ხოლმე მოსაზრებებს იმის შესახებაც, რომ ეს სანქციები დაანგრევს რუსეთს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. როგორ მოქმედებს თქვენ რომ განგვიმარტოთ? რა ხედავთ დღევანდელი მოცემულობით? დღეს გააკეთა განცხადება უკრაინის პრეზიდენტის ოფისის ხელმძღვანელის მრჩეველმა სწორედ ამ სანქციებზე და ასეთი რამ ბრძანა, რომ რუსეთმა არ უნდა გაიმარჯოს, მაგრამ უკრაინას ძიმე იარაღს ვერ მივაწვით, პუტინი უნდა დამარცხდეს, მაგრამ ახალ სანქციებს ვერ დაუწესებთ, ამ პოლიტიკით დემოკრატიულ სამყაროს ცუდი შედეგი ელისო. ანუ თვითონაც უკვე ხედავენ, რომ აღარ უერთდება სანქციებს სხვადასხვა ქვეყნები და ფაქტობრივად. და რეალურად ის შედეგი გამოიღო ამ სანქციებმა, რა მიზანიც იყო თავის დროზე? მოდით იმაზე ვისაუბროთ, თუ რა მიზანი ჰქონდა დასავლეთს. დასავლეთს ჰქონდა მიზანი, რომ ეკონომიკურად დანგრეულიყო, ანუ რუსეთის ეკონომიკა უნდა დანგრეულიყო. და ამათმა დაუწესეს სანქციები, მაგრამ მე არ ვარ დარწმუნებული იმაში, რომ თუნდაც ანალიტიკურმა სამსახურმა, თეთრი სახლის ანალიტიკურმა სამსახურმა, ან პენტაგონის ანალიტიკურმა სამსახურმა, სამხედრო ანალიტიკოსებმა ვერ, ესე ვთქვათ, ვერ გამოიკვლიეს ის, რომ ამ სანქციების შედეგად დაზარალდება არა მარტო რუსეთი, არამედ დაზარალდება ევროპაც და დაზარალდება ასევე ამერიკაც. რა თქმა უნდა, ეს მონაცემები მათ ჰქონდათ, მაგრამ მიზანი რომ დაზარალდეს ევროპა, იმ თავიდანვე იყო გაწერილი იმ დიდ გეგმაში, რომელსაც დღეს ახორციელებს დასავლეთი. ეს არის ყველაზე დიდი ტრაგედია ამ შემთხვევაში ევროპისთვისაც და ჩვენც ამ გაკვეთილიდან, ჩვენც ამ მაგალითთან გაკვეთილი უნდა გამოვიტანოთ, ბუნებრივია, ჩვენც გაკვეთილი უნდა იყოს, რომ ნებისმიერ დროს ნებისმიერი იმპერია გაგწირავს თუ შენ მის ინტერესებს აწდი, თქვათ. ან თუ შენ არ ჯდები ერთ აი ამ დიდ პროგრამაში და იმ დიდ გეგმაში, რასაც ის გეგმავს, სიტყვაზე ვარ. აქედან გამომდინარე, ისო ვუბრუნდები იმ რუსეთის თემას, რომ გვიღალათ. ის იმპერია,
ის მოქმედებს თავის ინტერესებიდან გამომდინარე. როგორც დღეს შეერთებული შტატები მოქმედებენ საკუთარი ინტერესებიდან გამომდინარე, ოღონდ სამწუხაროდ არა ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე, არამედ მართველი ჯგუფების ინტერესებიდან გამომდინარე, თორე შეერთებული შტატების მაგალითად შეერთებული ეგ როყოფილიყო ახლა კენედის შეერთებული შტატები, ან თუნდაც იგივე ტრამპის შეერთებული შტატები. მსგავსი პრობლემა მსოფლიოში არ დადგებოდა. Ехо рад შეეხება კონკრეტულად რამდენად დააზიანა. Რა თქმა უნდა, გარკვეულწილად დააზიანა ამ სანქციებმა დააზიანა რუსეთი. გარკვეულწილად, მაგრამ კი, მაგრამ უფრო მეტად სხვა ქვეყნები. Ехо, ა? უფრო მეტად სხვა ქვეყნები დააზიანა. Ხო, მაგრამ რუსეთი არის ყველაზე დიდი ქვეყანა მსოფლიოში, პირველი ქვეყანა სიდიდით მსოფლიოში. ყველა რესურსი მას ყველა რესურსი გააჩნია საკუთარ ქვეყანაზე. თუ რაღაცას არ აწარმოებდა აქამდე დღეს უკვე ამის წარმოება დაიწყო. Თუ რაღაცა შემოქონდა უცხოეთიდან რაღაც ნედლეული, ხო? დღეს უკვე მოიძია თავის, ესე ვთქვათ, ტერიტორიის ფარგლებში მოიძია ეს ნედლეული და იმის გადამუშავებას ეწევა. ისმის კითხვა, სოფლიომ სერიოზული იერიში მიიტანა რუსეთზე და დაასუსტა რუსეთი, თუ პირიქით დამოუკიდებელი გახადა თავიდან ბოლომდე და იზოლაციაშიც ვერ მოაქცია, იმიტომ რომ რუსეთთან დგას დღეს ჩინეთი, ინდოეთი, საუდის არაბეთი და სხვადასხვა ქვეყნები კიდე. ანუ ფაქტურად მესამედი ებრძვის რუსეთს, მსოფლიოს მესამედი. ანუ ეს არ არის მთელი მსოფლიო, ეს ნახევარი მსოფლიოც არ არის. ამიტომ ისმის კითხვა, რუსეთი დაზიანდება? რუსეთი დასუსტდება? რაღაც პერიოდი ბუნებრივია იქნება დასუსტების, ესე ვთქვათ, ნიშნები, მაგრამ პირიქით ის უფრო მეტად გაძლიერდება, იმიტომ რომ მან უკვე იცის, რომ ხვალზე ისეთი უაზრო სანქციების შემოღებას კი შეუძლია დასავლეთს, როგორიც არის კატების კონკურსზე გაგზავნა, წარმოიდგინეთ. აუგზავნეს რუსეთიდან კატების, რა ქვია, მიწვევა კატების კონკურსზე ევროპაში. ახლა რამდენად აბსურდული, ახლა მე არ მინდა უბრალოდ კიდე ერთი აბსურდული სანქცია, რა ქვია, გავაჟღერო, მე ვთქვათ, ეს პორნოხაბებთან არის დაკავშირებული, მაგრამ ამას თავი დავაჟღერო. ახლა სასაცილოა, ხომ გესმით? ახლა მაკდონალდსი გავიდა, სხვადასხვა ბრენდი გავიდა რუსეთიდან. Ну, გავიდა, გასაგებია. ერთი გავა სხვა შემოვა. ანუ ეს იმას არ ნიშნავს, რომ თუ კი ბოს არ ჩაიცმებს, ბოსის ბრენდს არ ჩაიცმებს და ზარა არ ექნება რუსეთის მოსახლეობას, არ ექნება წვლომა ზარაზე, ის დასუსტდება და განადგურდება. აი, ჩვენთვის როგორც ნომერ მეორე სავაჭრო პარტნიორისთვის, ეს ეკონომიკური პროცესები, რაც რუსეთში მიმდინარეობს და რაზეც თქვენ ახლა საუბრობთ, როგორ აისახება? ერთგვარი პანიკა სუფევდა მოქალაქეებში საქართველოში იმასთან დაკავშირებით, რომ შესაძლოა გარკვეულ პროდუქტებზე იყოს ფასდამატი კიდევ უფრო მეტად, შესაძლოა გარკვეული პროდუქტები იყოს დეფიციტში და შემდეგ. ჩვენზე, თქვენი აზრით, როგორ აისახება ბატონ გიორგის ყოველივე და რაც დავაბოდოთ უახლოეს მომავალში, იმიტომ რომ ჩვენი ეკონომიკაც, ჩვენ გადაცემის მეორე ბლოკში უფრო დეტალურად ვისაუბრებთ იმ პროცესებზე, რომელიც ეკონომიკური მიმართულებით და ეკონომიკურ პოლიტიკაზე ზოგადად, აი, პროცესები, რომელიც ახლა მიმდინარეობს სამ მიმართულებით ჩვენს ქვეყანაში, არის თუ არა გადმონაშთი, ასე ვთქვათ, რაც ხდება რუსეთში და ამ სანქციებიდან გამომდინარე პროცესებში? ჩვენ რა გველოდება, პირდაპირ გეტყვით, რომ ეს არის მხოლოდ ამხოლოდ ჩვენზე დამოკიდებული. რუსეთს დღეს არანაირი პროდუქცია არ უჭირს. მე რო მესმის ხოლმე, რომ რუსეთში არის ცარიელი თაროები, გაცარიელდა მაღაზიები, შაქარი არის შოვება, ის არის ყველაფერი შოვება, ყველაფერი ყრია მაღაზიებში და არანაირი სასწაული ფასები ბუნებრივი არ არის. ერთადერთი რაც მოხდა რუსეთში, ერთი პერიოდი დოლარი რო იყო 120 მანეთი, ფასები ოდნავ აიწია, ბუნებრივია, მაგრამ დოლარი დავარდა, ფასები ჯერჯერობით ოდნავ დაიწია ფასი, მაგრამ არა საგრძნობლად, მაგრამ დარწმუნებულია, რომ ცოტა ხანში ფასიც დაიწევს. რაც არ ხდება საქართველოში. რაც არ ხდება საქართველოში. 100%-იანი ფასნამატი აქვს თითქმის ყველა. ჩვენთან დოლარი ავარდა დოლარი, იყო 3 და 78-ის მახსოვს და 80-ის. ავარდა დოლარი, აიწია ფასი ნავთობზე, ბუნებრივია ნავთობს მოყვა სხვადასხვა პროდუქტებზე ფასის აწევა, მაგრამ დაიწია დოლარი დღეს. Та ერთი თეთრით არ დაწეულა ფასი არც ერთ პროდუქტზე. ჩვენთან ეს ტენდენცია არ შეიმჩნევა. კი, გაზი ცვირდება, ახლა ვიგებ. კი ბატონო. გაზის ტარიფი ცისდება და ნუ მოსახლეობა, იცით, უკვე როგორი განცდა აქვს, რომ არაფერი აღარ გვეშვალება, სანამ ეს ხელისუფლება არ წავა და არ დაგვანებებს. თავსა, პლუს ამას ეკონომისტები ვარაუდობენ, ჩვენს ქვეყანაში აგვისტო და სექტემბერი ან ძალიან ძიმე ზაფხულის დასასრული და შემოდგომა ექნება ჩვენს ქვეყანაში. მოდით
რაც შევეხოთ, ანუ ძირითადად ყველაზე ასე ვთქვათ, ყველაზე მოთხოვნადი პროდუქტი არის პური, შაქარი, ნუ ხო, რასაც იგულს ხო. ეხლა რაც შეეხება ხორბლეულს და პურს, რუსეთმა თქვა, რომ მას დღეს აქვს მარაგი იმაზე მეტი, რაც ჭირდება თავად რუსეთს და ის ვალდებულებას, ანუ საექსპორტო ვალდებულებას ასევე შეასრულებს. ნუ, რა თქმა უნდა, ეს არ იქნება საექსპორტო ვალდებულება იმ ევროპულ ქვეყნებში, სადაც უკვე მას, ასე ვთქვათ, საიდანაც მასზე სანქციები წამოვიდა, მაგრამ იმ დანარჩენ ქვეყნებთან, ვისთანაც მას აქვს ნორმალური ურთიერთობა, ის მზად არის, რომ ეს საექსპორტო ვალდებულება შეასრულოს. ანუ ეს რას ნიშნავს? და არა მარტო პურზე, სხვადასხვა პროდუქციაზე. ანუ ეს რას ნიშნავს? რამდენად ვიქნებით ნორმალურ ურთიერთობაში რუსეთთან, იმდენად გაგვიჭირდება ან არ გაგვიჭირდება პროდუქცია და ხალხის, ასე ვთქვათ, პროდუქტის ხრებს ხალხის შენახვა. ხელისუფლებაზეა დამოკიდებული, ჩვენც პოზიციებზეა დამოკიდებული და ის ისტერია, რაც წარმოიშვა რუსეთის წინააღმდეგ, თუ საბოლოო ჯამში დამთავრდა და ამ ისტერიას ვინცევს ნაცმოძრაობა და ძმანი მათი. რატო? იმიტომ რომ მუდმივად უნდა იყოს რაღაც, ანუ ესე ვთქვათ, დაძაბულობის ეპიცენტრი საქართველო და მათ დავალება აქვთ მიღებული და ვალდებულები არიან გამოიმუშაონ ის თანხები, რაც შემოდის დასავლეთიდან. იგივე დავალების ნაწილია უმში ჩართვის არაერთი. რასაკვირველია, იმიტომ ვამბობ, რა დაძაბულობაში უნდა იყოს, დაძაბულობის ეპიცენტრი უნდა იყოს საქართველო. ეს იქნება ომის კუთხით, თუ ეს იქნება მუდმივი გამოსვლების კუთხით, იქ პარლამენტის აღების მცდელობის კუთხით, და ამას მნიშვნელობა არ აქვს. თავარია დაძაბულობის ეპიცენტრად ეს საქართველო. ამ დავალებას დღეს ასრულებენ ლიბერალური, ლიბერასტული, ასე ვთქვათ, ძალები. და ჩვენ ხალხი, დანარჩენი უმრავლესობა, ვისაც არ სურს რეალურად არც დაპირისპირება რუსეთთან, არც მით უმეტეს ომი, რასაც ქვია, ხო? არ სურს. ამ ხალხმა რა უნდა ქნას? ჩვენ თუ გამოვდივართ და ვამბობთ, რომ არ უნდა ვქნათ, ნეიტრალიტეტის გზით უნდა წავიდეთ, რას გვეუბნებიან? თქვენ ხართ პუტინისტები, თქვენ ხართ პრორუსები. ამ დროს ყველაზე მეტად ქართველური რაში შეიძლება იყოს, ეს არის საკუთარი ქვეყნის გადარჩენაში. აი, შენ შეგიძლია თქვა, რომ ქართველი ვარ, თუ კი მე მინდა ჩემი ქვეყანა რომ გადარჩეს, და ქვეყნის გადარჩენა დღეს არის ნეიტრალიტეტში. დღეს ხვალ შეიძლება არ იყოს, მაგრამ ხვალ ვილაპარაკოთ, დღეს არის ნეიტრალიტეტში. და ამას ემხრობა მოსახლეობის 75% თამამად ვამბობ, იმიტომ რომ არსებობს გამოკითხვები, რეალური გამოკითხვები და არა დაქირავებული ადამიანების, რომლებმაც არ ვიცით როგორი გამოკითხვა გააკეთეს. ეს გამოკითხვა მიმდინარეობდა ჩვენს თვალწინ და ამას მოსახლეობის უდიდესი ნაწილი ხედავდა, იმიტომ რომ ყველა ვუყურებდით ამ პროცესს, როგორი ღია და გამჭვირვალე იყო და ამიტომ აუცილებლად შევასრულე პირობას და პირადად მეწაუღებ ქალბატონ თამარს აი ამ გამოკითხვებსაც და ვიდეო აუდიო ჩანაწერებსაც. ბატონ გიორგი, ცოტა დრო გჭირდება გადაცემის. გადაცემის. რო არ იყოს საჭირო, ნამეტანი ხშირად ნამეტანი ბევრჯერ ახსენეთ. თქვენი მხრიდან ეს ნამდვილად, ესე ვთქვათ, ძალიან დიდი პატივისცემაა მისთვის. კი ბატონო, ერთგვარად შევაჯამოთ დღევანდელი ჩვენი გადაცემაც, აი ის არსი, ჩვენ რომ არ უნდა ჩავარდეთ მსგავს ვითარებაში, ამას უნდა ხედავდეს ჩვენი ხელისუფლება და 24 საათი უნდა იყოს იმ იმაში ჩაბმული, რომ როგორ უნდა ავიცილოთ ეს ომი მართლაც თავიდან და რა გზებს უნდა მიმართონ, ხომ? ანუ ფაქტია, რომ პატრიოტთა ალიანსს უსმენენ, თუმცა არ უჯერებენ, მაგრამ შემდეგ გვიან ხვდებიან ხოლმე, რომ თურმე მათ მართალი თქვას. და ის დავამატებ, თუ შეიძლება მეთქია, უკრაინაში ომის დასასრულს არაერთი ადამიანი იქნება ლიდერი მაღალჩინოსანი თუ ქვეყანა ხედავს დიალოგში. მათ შორის ჩვენ ვიცით, რომ გეგმა წარადგინა იტალიამაც, სადაც საუბარია ორმხრივ დიალოგზე რუსეთსა და უკრაინას შორის, ასევე დიალოგის აუცილებლობაზე, რომ არ ჩამოთვალოს, საუბრობს სხვა არაერთი ქვეყანაც და ამაში ხედავს მსოფლიო თანამედროვე ცივილიზებულ და საღადმოაზროვნე მსოფლიო გამოსავალს, რომ დიალოგს არ აქვს ალტერნატივა. ეს ჯერ კიდევ ვერ გაიაზრა ჩვენი ქვეყნის ხელისუფლების უფლებამ. ესეც იმ დავალების ნაწილია, რომელსაც დასავლეთისგან იღებს წლების განმავლობაში მითითების სახით ქართული ოცნება, თუ რატომ ვერ მივედით იმ კონსენსუსამდე, რასაც დიალოგი ქვია, და ეს გადაწყვეტილება რატომ არ თუ ვერ მიიღო ქართულმა ოცნებამ ამ დრომდე, როცა ნაწილია პროცესი? ძალიან მოკლედ რომ გვიპასუხოთ, ერთი წუთი გრჩება ბატონო გიორგი. ქართულ ოცნებაში დღეს 70% ეს არის ნაცმოძრაობიდან
გადასული პოლიტიკოსები, რომლებსაც არ სურთ ბუნებრივი არც დიალოგი და არც ურთიერთობის დალაგება რუსეთთან, ეს ერთი ხელისუფლება დღეს არ არის ერთგვაროვანი. Ანუ ღარიბაშვილი არის ცალკე ფიგურა, რომელსაც არ აქვს ბევრი თქვა თავისუფლება თავის სამოქმედოდ თავისუფლება არ გააჩნია, მაგრამ ნუ რაღაცას ცდილობს, რაღაცას აკეთებს. Ცალკე ფიგურა არის აღმოჩნდა ფიგურად ჩვენი პრეზიდენტი, რომელიც ხანსად რა სიტყვის და ჩვენ მე ვცდილობ დგავიგოთ ან რას ამბობს, ან რატო ამბობს ამას. ვინ დაავალა? ხან ვერ იგებთ, კი ბატონო. ხა ცალკე ფიგურა არის პარლამენტი, ხო, პარლამენტის თავმჯდომარეს არ გამოყოფ, იმიტომ რომ მან სხვადასხვა ფიგურა მართავს ამ პარლამენტს, ანუ პარლამენტი მთლიანად ავიღოთ და ცალკე ფიგურა არის, თქვა იგივე ბიძინა ივანიშვილი, ბუნებრივია, ისიც თავის სიტყვას ამბობს. ამიტომ, როდესაც ასეთ აჭრელებულ ქვეყანაში შენ ვცდილობ რომ კონსენსუსს მიაღწიო, მაშინ ყველა მეტნაკლებად ერთ აზრზე მაინც უნდა იყოს. მაგრამ ჩვენ აქ რადიკალურად განსხვავებულ აზრებს ვხედავთ და რაც მთავარია განსხვავებულ მიზნებს. ყველა თავის მიზანს და თავის ინტერესს ემსახურება, ხვდები? ყველას აქვს სხვადასხვა ინტერესი, სამწუხაროდ იმიტომ ვერ მოხდა ეს კონსენსუსი. დიდი მადლობა ბატონო გიორგი, რომ მიყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი, გმადლობთ მოგზანებისთვის და როგორც ყოველთვის საინტერესო საუბრისთვის. პატრიოტთა ალიანსის ერთ-ერთი ლიდერი ბატონი გიორგი ლომე იყო ჩვენი გადაცემის პირველი ნაწილის სტუმარი. ჟურნალისტები თათი არაბიძე, ნათი ამაზანაშვილი ვუძღვებით სტუდია ნომერ 8-ს. რამდენიმე წუთში სარეკლამო ჭრის შემდგომ დაუბრუნდებით კვლავ საინტერესო სტუმრებით, ასე რომ დაგველოდეთ, არ გადართეთ. Thank you.